ქართულ ოცნებაში გუბერნატორობის კანდიდატებზე მსჯელობენ. ახალი კონსტიტუციის ძალაში შესვლის შემდეგ რწმუნებულებს პრეზიდენტის ნაცვლად მთავრობა დანიშნავს. თანამდებობიდან წასვლის შესახებ განცხადება რამდენიმე გუბერნატორმა უკვე დაწერა. სამეგრელო, ზემო სვანეთის, იმერეთის, ქვემო ქართლის, გურიისა და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორებს იმედი აქვთ, რომ მიხეილ სააკაშვილი მათ თხოვნას დააკმაყოფილებს. აბსოლუტურად ნორმალურია და ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში ასე ხდება, რომ ჩვენ ვიყავით შერჩეული პოლიტიკური ნიშნით და ბუნებრივია მივეკუთვნებით დღეს ოპოზიციურ ნაციონალურ მოძრაობას. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოვიხსნით უფლებამოსილებას თავად პრეზიდენტ სააკაშვილის წინაშე. პოლიტიკურ თამაშში გენ სპექტაკლი გაითამაშეს, თითქოს რაღაც პოლიტიკური რაღაც მას აკადგელი ურთიერთობა. სინამდვილეში ეს არის კონსტიტუციური ვალდებულება, რაც არ უნდა მათთვის მისაღები ყოფილიყო მთავრობა სიტყვაზე, მაინც მოუწევდათ მათ განცხადების დაწერა. უსტატები არიან სპექტაკლების. გუბერნატორები უნდა დაამტკიცოს საქართველოს მთავრობამ და ხელი მოაწეროს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. იქნება კონსულტაციები გუბერნატორების კანდიდატურებთან დაკავშირებით, რომლის შემდეგაც იქნება სწორედ საკითხები განხილული საქართველოს მთავრობის ხმაზე.